გამარჯობა, მეგობრებო, არხის გამომწერობა გაიხარხნო. მაინცადა მაინც კაი ამბები არ არის. მილიტარისტულ შანდას ავანგებს და მინდა არ ვიცი ხლა ამას რა დავარქვა, სპეც რეპორტაჟი, გადაცემა თუ რაღაცა და ვაიმე ეს რა მოხდა, არა, ამას ყველა მოველოდით. მე და ხვიჩა ვარ. ანუ ჩვენ სამშობლოს ვთქვათ პირდაპირ თავს დაესხა რუსეთი რა. სულაც არ ნიშნავს, რომ უკრაინის ტერიტორიაზე ხდება ეგ ამბები. ეხდება ჩვენ თავს. პირადად ყველა ჩვენ ქართველის თავს. მთელ შეგნებულ, რა ვიცი, ცივილიზებულ სამყაროზე მორდორის მხრიდან მოხდა თავდასხმა. უბრალოდ ეს დასამზადება გრძელდება ჩვენთან ამის 30 წელია რა. ის კი არ აქვს მომხრეებიცა ყავთ ასე შემდეგ, ერთმორწმუნე და ასე შემდეგ. არამ ეს ერთმორწმუნე მორდორი ჯერ ჩვენ დაგვესხა თავს ახლა უკრაინას. უკრაინას მართლმადებელი ქრისტიანები არიან, რელიგიური კუთხით თუ შევხედე. არა და უკრაინაში მე ვსწავლობდი, სავიე, ანუ ვიცნობ უკრაინელებს ძალიან კარგად, ყველაზე კანონმორჩილი და თავმდაბალი. თავმდაბალი, კანონმორჩილი და კანონ, აი აბსოლუტურად არააგრესიული ხალხი. აი მაგათ დაეცხენ თავს. არ ვიცი ხოლმე რაში, მე არა ვარ პოლიტოლოგი რა და რაღაც იქ გამოვიდა და ყველა რაღაცას ოიძახის, მაგრამ პირადად მე რაც მინახია იმას ვიტყვი რა, რომ მეორე მსოფლიო ომში 8 მილიონი უკრაინელი ჯარისკაცი დაიღუპა ფაშისტებთან ბრძოლაში და მაგ ხალხს აბრალებენ ფაშისტობას. ისევე როგორც ჩვენ დაგვაბრალეს თავის დროზე 400,000 კაცი. დაუკარგეთ მეორე მსოფლიო ომში ჯარისკაცის სახით. არც ერთ ნაციას ეგეთი უბედურობა არ განუცდია და ჩვენ დაგვაბრალეს ფაშისტობა. ქერჩში 70,000 კაცი. არა, სულ მთლიანად ამოდენა 700,000 გაგვირეკეს ომში. 700,000 კაცი და აქედან 400,000 დაიღუპა. დაჭრილებზე, გაგიჟებულებზე და დაავადებულებზე დაბრუნდნენ, აგაზე არაფერს აღარ ვიძახი. თავს მოვალეთ თვლე, რომ აი დავი აღშფოთება არა რა. უბრალოდ რა მინდა ვთქვა, რომ ვინც გვიყურებს, აი რითაც შეგიძლიათ, არ ვიცი, ფეისბუქში იქნება უბრალოდ უკრაინის მხარდაჭერ რაღაცის გაზიარება თუ მანიფესტაცია იქნება რაღაც უკრაინის მხარდაჭერ, გამოდით გვერდზე დაუდგეთ, დაწერეთ. ვისაც შეუძლია, არ ვიცი, ხა მე ხარ ის არ მოუწოდებ წადით აი ქიომეთმეთქი, მაგრამ ომი საომარი აქაც არის. თუ იმას წააგეს, ჩვენ წავაგეთ. ეგრევე ჩვენ მოგვადგებიან უეჭველი. 2007-ში უკრაინში რომ სწავლობდი, ოფიცრებს ვეუბნებოდი, მეთქი, ჩვენ მოგვადგებიან, თქვენ მოგვადგებიან უკრაინელებს. აფხაზეთში ჩამოსული ბიჭები უკრაინელები ამბობდნენ, რომ ქართველებო ჩვენო თქვენთან იმიტომ ვამობდე, რომ თქვენო თუ დაეცემით მერე ჩვენთან მოვდივით. მაშინ ამბობდნენ უკრაინელები, ვინც ომობდა ჩვენ ხალხს. ეგ ვინც ხდებოდა? ეს ვინც ვერ ხდებოდა? ვიდეოც არის მგონი. კი. აი რეგვენები ვინც ვერ ხდებოდნენ უკრაინელი ოფიცრები, ვინ ჩვენ გვასწავლნენ საავიაციო სკოლაში. რას ამბობ რუსები, ჩვენი ძმები არიანო და ეგენი თავს როგორ დაგუ ერთი ეგენი მანახა ეხლა რა. შანსი არ არისო მაგათო ჩვენ ძმებსო როგორ შეიძლება რომ იმიგენდა მაგას რომ ვაფშე რუსეთი მაშინ როცა ვომობდით 93-ში საქართველოში რომ იყო მაშინაც კი ვერავინ ვერ წარმოიდგენდა თითქოს რომ მივიდოდა საქმე აქამდე რაც დღეს მივიდა და ეს სიძულვილი რაც გამოხატა რუსეთის პრეზიდენტმა ადამიანების მიმართ რამდენად ადეკვატურია რამდენად შეიძლება ესეთი რამე ადამიანმა ესე იგი გამოხატო ამხელა პოსტზე ხარ და ამხელა ქვეყანა ჩავარებული და ატომური იარაღი შენ ხელშია და აი ამ ყველაფრის მერე ამოდენა სიძულვილი როგორ შეიძლება როგორ თქვათო ჩვენო იქო ნაციკებსო ყველას გავანადგურებთო ნაციონალურს გავანადგურებთ ყველაფერსო რა მორდორია რა მორდორი ეს ამოი მორდორი რა არის ეს ხოლმე უნდა იყოს კი ბატონო გავანებოთ თავი იმას რომ ეგ რაღაც ფილმებიდან და ჩვენ ხო რეალურის გზნობა არ უნდა დავკარგოთ მიხდით ჩვენ ხო იმის ილუზია არა გვაქვს რომ სამუდამოდ ვიცხოვრებთ ამ ქვეყანაში ხო ჩვენ ხო რეალურად უნდა ვიცოდეთ ეს დინამე რომ ჩვენ უნდა ვიშრომოთ ქვეყანაში შვილებს ვასწავლოთ შრომა, წავიდეთ და დავტოვოთ შვილები და ამ შვილებმა მისი შვილები უნდა დატოვოს. ხო რეალურად ამისთვის ცხოვრობს მთელი კაცობრიობა და ნორმალური ადამიანები რა და აი ეს რაც გამოვიდა ახლა. ჰიტლერს არ გაუკეთებია და ჰიტლერს არ ულაპარაკნია ეგეთი სიძულვილით. ქვეყნების მიმართ როგორც პუტინმა მე შემეშინდა ახლა ამდენი ხანი მე არ ველოდებოდი მაგას პუტინისგან.
ეგეთი დამოკიდებულებას, ეგეთ სისულელე ნაბიჯებს მე არ ველოდებოდი, ვერც წარმომედგინა, რომ რეალურად ეხა ვიცოდით, რომ მაინც კრიმინალურ ელემენტებთან იყო დაკავშირებული მთელი ჩავის ცხოვრება და ისა, მაგრამ ბიჭო, მაგდენ ეს თუ ავამტყოფი იქნებოდა ამ დონის, ნაღდათ არ მეგონა. ეს თურმე ყოფილა ავამტყოფი რა. რეალურად ეგ არის. რაც არის ეგ არის. ფაქტია. უკრაინელებს ხოცავენ, ჯარი შეიჭრა შიგნით, ქალაქების დაბომბვა დაიწეს. Ну ჩვენთვის არ ახალია ქუჩა. აფხაზეთის ომში ომობდა 2008 წელს, ვიცო, ანუ მეც ომობდი, ანუ ეგ არ არის რაღაცა, ჰაი და ეს რა მოხდა, დაიბომბა. ჩვენც აქ ბომბავდნენ ჩვენი ახლობლების დახოცეს. ძალიან ბევრი 300,000 ლტოლი ყავს ჩვენ მიწას, მაგათი ღორის დინგი ჩიჩქრის და მაგათი ბინზური ჩექმა თელავს, დღესაც აგერ არიან ორნაბიჩი და გვემუქრებიან. თან ეგ უსაფუძვლო მუხარა არ არის, ამიტომ არ ვიცი რა. ვისაც შეგიძლიათ, აი მუზარადები იყიდება. კონდეთ სახში ერთი ცალი. ეს არ არის აღრძავლი მუზარადის ქონა და არ ჯავშან ჟილეტის რო კონდეთ, რო იყიდოთ ჯავშან ჟილეტი, არ არის არაფერი პრობლემა. ან რა ვიცი რა, ყველა ვარიანტი, ყველაზე დიდი ცოდნა კიდია ამ ხარახურაზე საბრძოლო რაღაცა მაინც, იმიტომ სკოლებში დატომღაც გადავწყვიტეთ, რომ ჩვენ ცვედანი ქვეყანა ვარ და არ უნდა ისავლებოდეს სამხედრო საქმე, როცა ცოველ დროში ყველა პაპა შვილიშვილს იძა მეუბრა და პირდაპირ ეუბნებოდა, შენ დიჯეი კი არ უნდა გამოხვიდე შვილო, ან ხაბაზი, ან კიდე რა ვიცი, ათასი პროფესია, ყველას თავიზაზე გაუმოლებს, ან მაუშვით ცოფერ, შენ პირველი შეხარ მეომარი, მებრძოლი და მერე დანარჩენის უყოლაფერ, თორემ კაცი ხარ და მარტო კი არ ეუბნებოდი ამას ასწავლე. რატომღაც ჩვენ გადავწყვიტეთ, რომ ეს აღარ უნდა ვასწავლოთ, ეს გავწყვიტეთ და ეუბნები, შენ ახალ ხაბაზი ხარ ძმაო, ხო? ან კიდე ახალ მეფუტკრე ხარ, შენ ახალ მეფუტკრე, შენ საქმე არ არის. თუ ჯარის კაცი ისწავლე, მაგრე არ არის. არა გვაქვს მაგის ფუფუნება, რომ მაკაიფი კონდეს, რომ მოდი მე ჯარის კაცი არ ვიქნები. ეგე ძალიან საწყენია, ხო? პოლიტიკა არ არის, ვაფშე არანაირი, მაგ სწავლა არ არის არანაირი. არ სამოქალაქო, აი ხვალო უმი დაიწყოს, რომ შემოწვიდე, რას ვაკეთებთ? რა უნდა გავაკეთო? კაი, მე ვარ რიგითი რაღაც ჯარის კაცი, სერჟანტი ვიყავი და კაი, დიდი ხანია რაღაც გამოცდილება მაქვს. მაგრამ რატო არ უნდა იყოს შემაგილოს გამოცდილი პოლკოვნიკი, გამოცდილი ვიღაცა, რა ვიცი, 1000-ნი არიან, ხელბაზებზე გემო 5000-ზე 6000 ლარიან, უბრალოდ. ეგენი რატო არ უნდა გამოდიონ და იძახნე, რომ აი ხალხო, მე ეს ვიცი და ამას გეტყვით. არა, მე ხო არ ვარ ტელევიზიათო. მე ვარ ჩვეულებრივი ადამიანი, ხო? ქართველი. შეიძლება მოვიდნენ ამაზეც დამიჭირონ. ეგეც არ არის ვაფშე გამომწვევა. არა, ნუ იმოდენა სიძულვილი არის ზოგადად კაცთ მოყარეობის მიმართ რუსეთიდან, რომ წარმოუდგენელია რა, წარმოუდგენელია ეგეთი სიძულვილი. ეგ არის ხულიგანი ადამიანი. დედალი თუ ხარ, დედას გიტირებენ უბანში და იმაში თუ გინახიათ, დედალ ხალხს ცემენ. არა, ჩემთვის მიუღებელი რა არის. განა იმიტომ ცემ, რომ საცემლები არა, იმიტომ რომ თავდაც ვარშეულია. თუ მოუდა წაგართმევს რა, რა ფეხებს მოწევთ? არა, წაგართმევს რა ფეხებს მოწევთ? არა, თემა არის ესეთი რა. ჩემთვის მე ერთადერთ შემთხვევაში ავიღებ იარაღს ხელში, როცა ჩემ ქვეყანაში შემოვა რუსეთი საომრად. როგორ ცოდნა უნდა კონდეს, რასაც აკეთე, ახლა მე რო გადავწყვიტო, რომ რა ვიცი, ბენტლი ზრავა გაპულზე და მე თავს არ დაუზოგავ და ვერ გავაკეთებ, არ ვიცი. შეიძლება ის მატორი დავშალო, რაღაცა მოტეხო და გავაბუჭო თლათ. ჯარი ზუსტად ეგ ეცე ომი. მე თუ არ ვიცი რა, ანუ მე ახლა და ხუჩა, აი არ ვიცი რა, რთულ რელიეფში ბრძოლა როგორ აწარმოოთ, ჩასაფრებები როგორ აწარმოოთ. აი ეგეც არ ვიცი რამდენად რაღაცა იქნება, მაგრამ იქიდან რაღაცა რო გამოვიტანოთ. თუმცოდნე ხალხია, რა ვიცი, სხვა იუთუბერებს მიმართავ რა, არ ვიცი, არ არის ახლა რაღაცების ჭამის დრო და ჰაჰა ჰუ ჰუ და იქ მოდი დავთხრე და რაღაც მოდით. აი ყველას მოგიწოდებთ რა, ძმურად, კაცურად თითო ვიდეო მაინც ჩაწერეთ უკრაინის მხარდასაჭერად რა და აი ბოდის მოვიხდი, რუსულად ვიტყვი, ბრაჭა უკრაინცი მის სვამი ვაივალი ზანას მიტოჟე ბუძი ვაივალ ზავასი. მიხატიმ, что ვი знали, что грузинский народ, весь грузинский народ с вами. Сейчас в эту трудную минуту. А я рвицы, рай. Поможем чем, всем, чем сможем. Абсолютно всем, чем сможем, поможем. Ритат шегуйзли, ра. Потому что мы считаем, что люди, которые живут мирно, и на них нельзя нападать. Которые ничего не требуют, кроме того, чтобы идти на работу, развивать свою семью, общаться с другими семьями и жить мирно.
они защищают свою святую землю. Для нас, для грузин, грузинская земля тоже святая. Мы с русскими враги, пока они оккупируют нашу территорию. С русскими мы станем друзьями только после того, как они деоккупируют, отдадут земли обратно, ради Бога, будем дружить. Извините, что мы по-русски говорим, потому что украинский мы не знаем, к сожалению. Но это тоже мы научимся. Могли бы говорить, варвите, русулат, винца сарги смит, мы умартит. А вин гайгеп сама зарвите. И к русским обращаемся, солдатам, офицерам, не убивайте ваших братьев. Да. Бросайте оружие. Это оружие направьте против своего царя. Он вас угнетает. Он жрет ваших детей, вашу кровь, вашу жизнь отбирает. Да, вот это главный момент. Нищете вы живете, главный вы видите. Момент. Украинцы, да. Украинцы знают, какое отношение имеют грузины к украинцам. Они прекрасно знают. Но я хочу сказать, чтобы русские нас услышали. Русские люди, которые живут там в России, говорят: ребята, мы не хотим войны, но что нам делать? Ребята, послушайте меня, лучше умереть на своей родине и противодействовать вот этим вашим политическим лидерам, которые с ума сошли. Лучше умереть на родине, борясь с сумасшедшими на своей родине, чем умереть на украинской или на грузинской земле оккупантам. Вот это все запомните. Лучше вы на своей земле уберите этих подлюг, этих ненормальных чекистов, блин. И закопайте там Ленина к чертовой матери. Вот это для вас главное, реально. Лучше вы на своей родине умирайте, как нормальные люди, если вы нормальные, чем умирать оккупантам на земле Украины или Грузии. Вот это я хотел сказать, ребята, вам. Много лет мы вовремя воруете. Чего русским сейчас мимарте, техлеру? Сквозь мизази цахали ведь циклы, что бьяру сакутари, кое-как из гантаров, чтобы ваши мокут. Мокут, да. Каци тухар, это сверь. Если ты человек, если ты нормальный человек, лучше за свою землю, за своих детей воевать. А русским сегодня придется на своей земле воевать, потому что реально у них там проблема. Ни у кого, ни у русских, ни у украинцев, ни у грузин никогда с русскими, ни с русским населением не было проблем. Я вырос в военном городке вместе с русскими, я с ними дружил. Сегодня, после того, как 20% Грузии оккупировано, сюда приходят из Урала ребята, сюда всем здесь хорошо, потому что никто им ничего не скажет. Человек мирный, пришедший либо в Грузию, либо в Украину, никому ничего, никто к ним плохо не обращается. Никогда этого не было. Никогда. Арвич, я говорю, помоги, кидай с кем могу мартов. Трами ютуберы, что вин мы укурепс, Арвич, Амарс, картелев завидзахи, куэрзе дауде, китра, а мишнало барака, ромел, равшем целобисад, куэни ютуб архи, да, куавиле бис даргвазия, манхане бис ганхилвазия, ту разы цари, арше гешинде, тра гамо дит, тапир, дауде, китра, Арвич, мы рула ихла. Верс Украины дроша вырешено, верс вырапери. Да, гавуаки там. Ара, даудеп, магас, видеозе, че улеб. Хо, ара, верс Захиро, физикура тарапери, да. Камбухату, тра. Вагдзнобин, тим хасо, чвен, исакме, имати цагарар, исари уко чвен исакме. Трезо бомбавдунен. Украины с калакеб, зустати гивек зоакунда, горсу бомбавдунен, каспи да бомбез, да рави. Чвен и калакеб зо бомбавдунен, зустати гивек шекзиман кунда, Винс картуле бехар дартуне були вартул магаз гзнот. Ро чуени калакеби бомбе бехла чуени сицхил да хорци кудеба ик. Да аесе ракуе сиракнем из позаши кушаши тави чакуда у канализе мо таму куда и тан базели цави соро ту гатсам гаму ирбина гаса упати орело троари ка армет кино за тотар била туко еге деградире були адамиане бисис ра. Ара, гаупатиуреба, да, амбави ყველგან იქნება, სადაც რუსები შევლენ. Ара, მე გარდა გავიწყდით, ხალხო.
სადაც რუსები შევლენ, გაძარცვა მანქანების დახურეთა ხალხის გაუპატიურება ქალების წაყვანა და გაყიდვა, ეგ იქნება ჩვეულებრივად. მაგაზი ეჭი არ შეგვიძლია, მაგაზე იყო ყოველთვის, ამაზე არავინ არ ლაპარაკობდა. და იმათ კიდე მოკეთო. და არავინ არ ამბობდა და მაგან მიიყვანა ეს ყველაფერი აქამდე. ერთ მორწმუნეობაზე კიდე მოკეთო, რა ვიღაცა მიძახისო, ჩვენი ძმები არიან, ეგენი არ არიან ქრისტიანები. ი არ არიან, არ შეიძლება ქრისტიანი ადამიანი ეგრე იქ მითუმეტეს მართმენდები. Орад ორი ქვეყანა იყო მართმადებული საბჭოთა კავშირი ჩვენ და უკრაინა ორივე თავს დაგვესხნენ ორივე თავს დაგვესხნენ ჩვენი ძულები ჩვენი სიცხლით ვერ გაძღნენ ეგ ორი შვილები ეგენითო არა არა ძალიან ფული ემოციურად ემოციურად არ მიდა მოკლედ მეგობრებო რა მოგიწოდებთ ყველას რომ რა გალა და ღონე გაქვთ ყველა მიუეხმაროთ და დავდეთ იმ ადამიანების გვერდში ვინც იცავს თავის სახლს არ დავიშვი და თავის ქვეყანა რა შემიძლია არ ვიცი ახლა მე იქ ал топи ту момиция ту როგორ იქნება მე ხ არავის არ მოუწოდებ წავდეს ვარა არ და აი არ გუშინ საკეთია დავძე ხი დავიწე დაკონსპექტება ანუ ლიტერატურის რაც შემილია მე მოგაწოდოთ ადვილა თვითონ თუ გადაწყვეტეთ ომი როგორ აწარმოოთ ომში როგორ მოიქცე და თვითონ რა მოხდება მე რა ანუ ამას მე ნელა-ნელა დავიწყებ ამებს გადაღებას და დადებას იმედია რომ რაღაცით რაღაცით მაინც ვიღარ ვიცი ამას ხომ მარტო აქ არ უყურებენ უკრაინელი ქართველებიც უყურებენ შეიძლება პოლონეთში რამდენი ქართველი პოლონეთში შევლენ თუ უკრაინელს მოუყომარეს პოლონეთში შევლენ და იქ აღარ ქართველებს იგივე პრობლემა ვერცად ვერ შევლენ რა შანსი არ არა თუ მოიგე თუ არა ვერაფერს ვერ მოიგებენ შანსი არ არის თო კისერში ამოუვიდა ყველა ნორმალურ აქ აქ ომი ზურა არის ნორმალურ და არანორმალურ ადამიანებს შორის ადამიანებს ვისაც უნდა ოჯახი მშვიდობა და სიხარული და ურთიერთობა და ადამიანებს ვისაც უნდა სხვისი წაჩაგვრა და უბედურება. თო ეს რა იყო? რა გამოსვლა იყო? არა, არა, ეგ უკვე დაიწყო. მაგათგან ეგ მოსალოდნელი, ეგ დაიწყო. ეხლა უბრალოდ ჩვენ ცივი გონებით მოემზადოთ რა მოხდება შემდეგ და გვერდზე დაუდგეთ ჩვენ საქმეს. სულ ყველანი. არა აქვს მნიშვნელობა, ხალი იქნება, კაცი იქნება, დიდი პატარა, ყველა ჩაერთეთ. ამების დადებას დაიწყებ, ანუ სპეციალური ლიტერატურა მე არ ვიძახი რომ ჰაიდა მე თავარს არ დალეო, არა. არის სპეციალური ლიტერატურა მე იმის მაგ იმის არ ვიცი ნიჭი თუ რაღაცა რომ თქვენამდე მოვიტანო თქვენ გასაგებ ენაზე ანუ ჯართან ხშირად მიმუშავე და ჯარისკაცებს ველაპარაკებდი ვცდილობდი 200 კაცს გაეგო ბოლო ჯარისკაცს რასაც ვიძახდი ალბათ მე ეს გამომიმუშავდა რა და არ ვიცი მე ვეცდები ხუჭაც ეცდება ესეც დამეხმარება ხუჭა რასაკვირველია რო ეს ყველაფერი გავაკეთო და დავიწყოთ ამლერი ვიდეობის დადება. თო ეს ხო საჭიროა რა. ესე იგი პირველი კიდე რა მინდა რა ვთქვა, ეხა დღეს პირველი დღეა ძალიან ემოციურია და თითქმის შოქშია მთელი ნორმალური ადამიანები და მთელი მსოფლიო რა. პირველი დღე არის. სამწუხაროდ რუსეთს განძრახული აქვს როგორც მოусმინეთ 10 დღეში სამხედრო ოპერაცია ჩაამთავროს უკრაინაში. თუმცა ომი რო იწყება, არავინ არ იცის როგორ გაგრძელდება ის და როგორ დამთავრდება. მაგრამ ზუსტად იქიდან გამომდინარე, რომ ჩვენ ახლა ვსაუბრობთ და ჯერჯერობით მარიუპოლში რუსები ვერ შევიდნენ, ეგა 30 კილომეტრი, 30 კილომეტრის გადატანა ვერ შეძლო, ამხელა არ მათამ. ხო, ეს იმას ნიშნავს, რომ ომი გაგრძელდება თვითონ. ამიტომ, მეგობრებო, პირველი რაც ხდება ამ შემთხვევაში, დრო გადის და ფსიქოლოგიურად ეჩვევა ადამიანი ამ ყველაფერს. სამწუხაროდ ამას ეჩვევი, სიკვდილსაც ეჩვევი. ხო, ეჩვევი რა. ამიტომ პანიკა არ გინდათ, წყნარად. ერთი რამე იცოდეთ, კაცობრიობის ისტორიაში ეგეთ კაცმოძულეობას არასდროს არ გამომარჯვია და ვერც იქნება ეგრე რა. შესაბამისად, ნელა-ნელა გავა ეს ყველაფერი. მე პირადად უცხადებ აბსოლუტურ მხარდაჭერას უკრაინელებს, აბსოლუტურ მხარდაჭერას უკრაინელებს და მოუწოდებ რუსებს ვისაც ომი არ უნდა, თავის ავამტყოფ. ხელისუფლებებს დაარტყას, სხვა გზა არ არის, მეგობრებო. თქვენ ლიბა იმუშავებთ საკუთარი შვილებისთვის, ლიბა ჩაძაღლდებით ოკუპანტებად ხვის ტერიტორიაზე. ეგ იცოდეთ ყველა ვარიანტში რა. და კიდე ერთი პრაქტიკულად რა შეიძლება. ოკუპაციის დროს შედეგიან იყოს ოკუპაცია, ხდება ეგეთი რაღაცა. 100 სულ მოსახლეზე 100 კაცზე უნდა ყავდეს ერთი ჯარისკაცი ავტომატიანი. რო ოკუპაცია იყო ოკუპირებული ტერიტორიები შეინარჩუნა. ამერიკელებსაც მოუდეთ. შევიდნენ ერაყში, თუ რა ქვია, გინაც ერაყში და გინაც მერე ავღანეთში და მოსახლეობა იმდენი იყო, რომ ბაზებში იყო საკუთარი ჩაკეტილი და ვერ გამოდიოდნენ. ეგ არ იყო დაპყრობა.
ჯარიკი ახლა გამოვიდა უკვე რამდენ ხნის წინ დაკარგეს და შეელო რომელიმე ამერიკელი ჯარისკაც გამოსულიყო ან ქართველი ვინც იყავით ავღანეთში გამოსულიყავით ბაზის გარეთ და სადმე ბაზარში მაღაზია შესულიყავით ან ქალაქში გაგებოთ ხო შანსი არისო კოლონები გამოდიოდა შედიოდა ანუ თუ გატეხეს უკრაინა და კიევიც აიღეს ეგ საერთოდ არაფერს არ ნიშნავს არა მე რა ვიცი შანსი არ არის მე ხა თუ მოხდა ეგეთი რა მე რა ვიცი მაინც მაგხელა ერს ვერ დააჩოქებინა არა ვერ და პროსტო ჩვენ ხო წარმოგვიდგენია რამხელა ტერიტორიაზეა საუბარი ხო მაგრამ რამხელა ყველა გათვლებით აბსოლუტურად იდიოტობა იყო ბიჭო აი ყველაფერს ყველაფერს და პუტინისგან ნამდვილად ამას არ მოველოდი რომ ის ვერ გათვალა რომ რაოდენობაში დარხეული აქტი არა კაცი პირუტყვია მოდი პირუტყვია ბაზარი არ ამარა რაოდენობაში ბიჭო ტერიტორიის დაკავება შანსი არ არის რა თან მით უმეტეს თქვენ წარმოიდგინეთ ახლა რუსეთმა აგე პირველად ამბობ ამას ემოციებზე ხარ არა ემოციებზე ვარ მაგრამ შეხედე რუსებმა შეხედე 350 370 000 კაცი მოკლეს ჩეჩნეთში 70000 კაცი მოკლეს საქართველოში და 14000 კაცი მოკლეს უკვე უკრაინაში. Просто ამ ცოდვებს არ მიცოდ, ვეღებზე გიდიათო. ქალები ისევ გააჩენენ, მაგათ ის არის. ბაბიშო ნარაჟაიოთ. ზუკნები ყავთ ხრიან ამ ჯარისკაცის ფედია. წავიდა მოკვდა, ჩაძაღლდა და ძაღლივითაც დაამარხეს. მორჩა. Ну ახლა მან ფასეულობა არ არის ადამიანების იქ. არა მეს მაგრამ მაგარ მო ჩვენ ხა რუსეთს მაგრამ ჩვენ რეალურის გზნობა არ უნდა დავკარგოთ ჩვენ რუსეთის განხილვას უნდა ეგ არის რეალურად რეალურად მე ჩვენ ყველა ნორმალური ადამიანის იმედი უნდა გქონდეს აქ საქართველოსეც აღარა უკვე ლაპარაკი რა ყველა ნორმალური ადამიანის იმედი უნდა გქონდეს ვის უნდა ომი და ატომური ბომბები და უბედურება და მაიმუნობა ვის უნდა ეს რუსეთშიც დარწმუნებული ვარ, ბევრს ეს არ უნდა, მაგრამ ვერაფერს ვერ ვაკეთებდო, ვერაფერს ვერ აკეთებდი. უმეტესობას უნდათ. იქ არა ზურა. მივიდნენ და მივიდა. ეხა მე პრობლემა რა არის, იცი? აი, ძალიან ხშირად რუსები ერთმანეთს. არა, მე ვფიქრობ ესე რა. წესიერი ადამიანები როცა არიან გაჩუმებულები, მაშინ ავაზაკები მოდიან სათავეში. არა, უყურე, წესიერი ადამიანი თუ ჩუმად აღარ, შენ ავაზაკი ხარ. ეგეც ეგ ვაფშე საერთოდ არ ნიშნავს. აი, ეგ მოხდა რუსეთში. მე ჩუმათა ვარ. თუ ჩუმად ახარ, შენ მსხვერპლი კი არა, შენ ახარ თანამონაწილე იმ სიმძურის რაცა ხდება და. კი. ეგ მთელი მაგერის დანაშაულია. ფეხებზე მკიდე ეგ, ვინ ალტრუისტია, ვინ კიდე ის არის პაციფისტი და ვინ კიდე რა, ვაი, ვაი, ესა მოხდა. რა მოხდა და ეგ მოხდა რა. დედა უნდა ეტიროთ მაგას. ყველა ვარეჩი მე ძალიან დარწმუნებული, იმედი მაქვს, მთელი პლანეტა წინა გუდგამს სიმძურეს. მთელი პლანეტა და ვერ გაიხარებს. კი, შეიძლება ძალიან დიდი სისხლი დაჭიდეს, შეიძლება, მაგრამ ვერ გაიხარებს. მაგრამ მოდი რა პრაქტიკულზე მინდა ვილაპარაკო. ჩვენ მოვემზადოთ, ჩვენ ჩვენი საქმე გავაკეთოთ. ჩვენ ჩვენი სიტყვა თქვა ჩვენ დონეზე, რა შეგვიძლია. ყველამ იცი საქართველოსში Google-ში ნახეთ. ყველამ იცი საქართველოსში, საქართველოს 2008-ში აფხაზეთში. აფხაზეთში მაშინ კიდე ეს ავამტყოფი კაცი პუტინი არისო. საქართველოსში გენოციდი დაგვაბრალეს. იმათი რა ქვია ოსების ჩვენ გენოციდი დაგვაბრალეს. გადახედეთ რამდენი სოფელი იყო დანგრეული და სად და ვინ და რა და როგორ მოაწყო. არა ეგ უკვე იცოდა, ეგ უკვე თეორია. ეგ სადეგძულებს, სადეგძულებს არა ვთქვა. რა მოდი ვთქვა ეგრევე პირდაპირ. მტერი მოვიდა ჩვენ მიწაცხალზე ხალხსა ხოცავს უკრაინა. ზუსტად იგივე რა ჩვენ. ჩვენ გავაკეთეთ პრაქტიკულად ვიმოქმედოთ რა. ეს რა მოგვივიდა და ის მტრებიანი ცუდები ხო გასაკეთო მორჩა. რუსეთუმეებმა ენა ჩაიგდო რა მაგ ღორიშვილებმა რა ვისაც ეგ გინდათ აი ეს თუ გინდათ აი რაც ეხლა ხდება ვინც გვიყურებთ აქ ხო თქვენამდეც მოვლენ თქვენ დედებთან მოვლენ დებთან მოვლენ გალეშილი რუსი დათვი არავის არ დაგინდობთ და არც არასდროს არ დაგინდობთ გადამთიელები მომდეთ თავის ხალ თავის ხალს არ ინდობენ ხო გადამთიელები მოვლენ პოლიტიკაში არ გადავალ მოიფიქროთ პოლიტიკაში არ ვეხებით პირდაპირ პირდაპირ პრაქტიკულად დავიწყებთ ეგეთი ვიდეობის დადებას, რომ თავი დაიცვათ ბრძოლის შემთხვევაში რა გააკეთოთ და კონკრეტულად ბრძოლის რა ნაწილში როგორ მოიქცეთ, როგორ ჩამოყალიბდეთ, როგორ დაორგანიზდებთ. მე რა შემიძლია იმას გავაკეთებ, ვიძახი რომ ლიტერატურა მაგისთვის მაქვს. თავი არ მეზარება, დავჯდები, ღამე დავაკონსპექტებ, მე დღისი დავდებ და შეძლების დაგვარად იმ სინტენსიობი დავდებ, რამდენსაც მოვახერხებ რა რო რაღაცა იყოს. ეხლა არც სასაციცილის დრო არ არის. არც ვაი ვაი ესა და არა არა არაფერი რა. ეს უკვე მოხდა. მოდის. იმისი არ იყოს რა. ნაპოლეონი რა უნდა ჩვენ გარო და ბიჭი ვარ და მოდივარ და ბიჭები ხარ და დავხვდით.
და ახლობით მაგ სიტუაციაში. ხო, ზუსტად ეგ, ეგ ეგ რატომ მივიდა, მოვიდა, იმიტომ რომ უნდა რომ მოვიდა და უნდა ჩვენი განადგო. დამთავრდა ეგ რა, არ რას არ მოყოლა, მაგე დედა რვატირეთ. მე ვოდადებო. პირველ რიგში, ესე იგი, პირველი ამოცანა არის ის, რომ რა შეიძლება მეტი ხალხი შენარჩუნებული იქნას და სიცოცხლის იქნას გადარჩენილი, როგორც უკრაინაში, ისე საქართველოში. პირველი ამოცანა ომი გაჩერდეს როგორღაც რა. ხო, რომ ომი გაჩერდეს, ომი არ გაჩერდება, ზურა სანამ ავადმყოფები არიან რუსეთის მთავრობაში. ეს არის ავადმყოფური თემა უკვე. და მაგათ მე რო უყურებ, სიკვდილის გარდა ვერაფერი აღარ გამოასწორებთ რა. სიკვდილი ომია. სამწუხაროდ რა. პირველი ამოცანა, მეგობრებო, როგორც კი რამეზე დაიწყებთ, ფიქს ყოველგვარი უბრალოდ ვერდე დაუშვე ერთი რამე, ოჯახებს ყველაფერს, ყველაფერი გაქვთ მისახედი. პირველი ამოცანა არის, რომ ხალხი, ბავშვები, ქალები, მოხუცები, ესენი ყველა იქნის გაყვანილი ტერიტორიიდან, სადაც საომარი მოქმედებები შეიძლება იყოს. არა, მაგას ალკე დავდებ. ამას ალკე დადებს ზურა, კი ბატონო. როგორ იქნება? ეგ არის პირველი ამოცანა. მეორე ამოცანა არის რუსეთში ვინც არიან ნორმალური ადამიანები, იმათმა დაიწყონ ბრძოლა ავამტყოფი მთავრობის წინააღმდეგ. ავამტყოფი მთავრობის წინააღმდეგ. რიბიატა, я повторяю. Лучше вы воюете за своих детей, за своё будущее на своей земле, чем умирать оккупантам на чужой земле. И не умирать, а ты правильно сказал. Сдохну. Как собаки, блин. Стоп. Как собаки вас будут уничтожать? Не убивать не будут, уничтожать будут. Даже на чужих землях. Вот даже именно. Таракнеби вид гавонат. Могат меговрево. Ар вици ра ехра. შეიძლება ემოციურად ვიყავით ორივენ და იმაზე რაღაც ისეთები თქვით, მაგრამ საჭირო იყო რა, ანუ აი ეს ბოღმა მახჭობს და სადაც მოწყვია. ორი ამოცანა, ერთი რუსეთში გადაჩენ. რუსეთში კი არა და რუსეთშიც უნდა გადარჩენ ნორმალური ხალხი რა. ნორმალური ხალხი. ნორმალური ხალხი ყველგან უნდა გადარჩეს, რუსეთშიდაც და ყველგან. უკრაინაში მოსახლეობას მოხმარება დაჭირდება, მეგობრებო, იქიდან თუ რამე ძალიან ბევრი მოხმარება მიიღება იქნება, საჭმლის მოვლენა, პულის გავლება. მე არ ვიძახი რომ თოფია ეგე და იქ წადით. არანაირ შემთხვევაში. ჩვენ როგორ შეგვიძლია ეგრე დაუდგე და კიდე ერთხელ მოგმართეთ ქართულ ეთუბერებს თითო ვიდეო, მაინც ხალხი გიყურებს ძალიან დიდი მასა, ბავშვებიც, დიდებიც, პატარებიც. და არ დაიჭიროთ, ძალიან ათხოვთ ეგეთი პოზა, რომ ესე მე არ მეხება, მე ხო იმასთან რა შეგვიძლია კიდე ვინც როგორც პუტინმა დაიკავა მენტალიტეტი და როგორც პუტინმა ილაპარაკა, რომ ასე და მაგარი და აი მაგ მენტალიტეტს ვინც დაიკავებს, ყველა არის მტერი ნორმალური საზოგადოების და ნორმალური ადამიანების. არ შეიძლება სხვისი სიძულვილით სიცოცხლე, არ შეიძლება სხვისი დაჩაგვრით კარგად ყოფნა. აი ამ პოზიციას ვინც დაიკავებს, ყველა იქნებით პირადად ჩემი მტერი რა. არ შეიძლება ეგ, არ შეიძლება ადამიანის სიძულვილი. არა, ეგ უკვე ახლა ბიბლია, მოკლედ რაც არის, მოვიდა მტერი, მოვიდა ბოროტება და უნდა გავაკეთოთ ეგეთი რამე. მოვიდა სეტყვა და ხვდა ქვა. ქვასავით თუ არ ვიქნებით, დედას გვიტირებენ, დაგულეწავენ. მორალურად გაგვანადგურებენ ჯერ და მერე ძროხებივით ადვილი სამართავები ვიქნით, როცა უნდა მაშინ დაკოლავენ. ეგ უკვე ერთხელ გადავიტანე საბჭოთა ოკუპაციის დროს. ეხლა მეორე ტალღა მოდის რა. საბჭოთა კავშირის მიტირის ზოგ-ზოგი ერთები და ასე შემდეგ და ის ენატრებათ რა. რა კარგი იყო მონგოლების დროს რომ მე იქ რაღაცა იქ 21 საუკუნეში ხანმა რაღაცა მე მედალი მაჩუკა და რა გაიგო. არა, ეგრე არ იქნება. არა, არ არის ეგეთი ხალხი რა. ვერ დაიხოცნენ. ისეთ რაზე ვსაუბროთ 21 საუკუნეში უნდა გეშინოდეს რომ შემოواردებიან ვიღაცები ტანკებით გაგზარცავ თავენ, გაგანადგურებენ და ამისი უნდა გეშინოდეს 21. არ უნდა გეშინოს, სულ მომზადებული უნდა იყო. ხო ზე. უნდა არ ვიქნები, უნდა მაგას გვიზა. კაი, როგორც იყო, მოკლედ მეგობრებო, ჩვენი სანთელი ჩაიწვა. ეს მე მაგ რო დრო ვაკონტროლო, ანუ ეს სანთელო ჩაიწვა, მე რაცაც უნდა ყვებოდი თვითონ მაგას. დრო ვაკონტროლო. იმედია არ ცუდი განწყობილება ჩვენ ვართ საბრძოლო განწყობაზე, გეორგი, მაინც დარწმუნებული ვარ, უკრაინა მოიგებს, მოიგებს ნორმალური ხალხი, მოიგებთ ჩვენ. დროის ამბავია პროსტო, აი სიბინძურე, სიბინძური დიდხანს ვერ იქნება, აი შანსი არ არის. ავამტყოფობას ბუნება არ აჩვენებს. არასოდეს ჯანგიერ მოიკიდება და რკინა და ეგეთი მაინც დალპება, დაჟანგდება რაღაცა მოუვა. ვიყოთ ოქროსავით, ვიყოთ ალმასივით და გქონდეს ჩვენ თავით წმენა და ძალიან აღთხოთ რომ არ იფიქროთ რომ ეს ჩვენ არ გვეხება. ეს გვეხება ყველა თქვენგან. ვინც გიყურეთ ოჯახებში მოგვიواردებიან იცოდეთ რა. აი
Дедас гуитиребен ту дагуатхесо дедлеби да мамазаглеби да рагаца. Ара, эхла ари вашкацобис. Харад дадгомис. Да фикри имазе вис ра шегвизлия гавакетот ро эс часадзаглебели ау амтхофеби дрозе чацагдлен ра. Схванаират ар гамоа. Схванаират ар гамоа. Молапаракебебс рамдени молапаракеба иго халхо да рамдени амбави иго. Аргамодис, авамтхобтан, кацта модзулестан аргамодис. Гитлерзе уареся дгес Путини да Гитлерзе уареси ситквеби тама. Арги мегоброво, амти дамогештобевит. Давицет эгети видеобис дадеба, гарберт иго чвени парвели да гмет игос Украинас. Дидеба Украина, слава Украине, дидеба героя. Ребята, мы с вами, мы за вас, и мы всё понимаем. Вы нормальные, ребята. Вы нормальный народ. И дай вам Бог победы. Вот сейчас вот это время начинается, насколько я понял. Сейчас начинает выходить солнце Украины. Вы, ребята, держитесь. Мы с вами. Весь цивилизованный мир, все нормальные люди, которые любят семью, любят своих детей, все с вами. Даже некоторые русские и те вместе с вами сердцем. Но желательно, чтобы они в своей стране навели порядок. Амо гештовс, мегобрево. Архи გამოიწერეთ. Შემდეგ ვიდეო მაგათ დედას ვატირებთ. Каргат.